ჟოზეს შეთავაზება შეიძლება ნებისმიერ ფესტივალზე და ნებისმიერ კონტენტის ბაზრობაზე. ჩვენ უკვე 690 მილიონი ნახვა გვაქვს და ეს არის ის სტატისტიკა, რაც ნებისმიერი მასშტაბის ქვეყანაში რო იყოს, ანუ იმისთვისაც უკვე ისე ჟღერს, რა ქვია. სულ კეთს. ხო, 690 მილიონი ბევრია, ანუ ყველაფერი ბევრია, 690 მილიონი ბრინჯის მარცვალიც ბევრია. ძალიან ბევრია 690 მილიონი, შესაბამისად შეიძლება რომ ყურადღება მივიპოვო. ჩვენ კონკრეტულად ასევე შეგვიძლია დავაინტერესოთ დრაკონი დუქსით, რომელიც სტატისტიკა მასაც კარგი აქვს, სხვათა შორის 218 დღეში მოაგროვა მილიონი ნახვა. და მერე ChatGPT-სთან გადავამოწმე და ეს საერთაშორისო სტატისტიკითაც კარგი მაჩვენებელია. მაგრამ ეს შეგვიძლია შევთავაზოთ იმით, რომ ჩვენ აი ერთი პროექტი გავაკეთეთ და ეხლა იმის გამოცდილებით მივდივართ ამ გზაზე და დუქსის პირველი 7 თვე აჩვენებს, რომ კარგად ვიყენებთ ჟოზეს გამოცდილებას და იმაზე უკეთესი 7 თვე აქვს, ვიდრე ჟოზეს ჰქონდა პირველი 7 თვე.